Hello, hello. ეხა მივდივართ წმინდა ნიკოლოზის ეკლესიაში პარაკლისზე, მერე ნერგები უნდა მოვრწყათ და ღამის 9 საათზე დევას ქული მაქვს. ოჰოჰოჰო, ღამის 9 საათზე გვაქვს ვარჯიში, მართალი. კაი, წავედით. წავედით. ეხლა მივდივართ ტაძარში, მეგობრებო. აი. ბაბում. ძალიან მაგარი power bank-ი ვიყიდე. იმხელა power bank-ი ვიყიდე, რომ არის 1 კილოიანი. წარმოგიდგენიათ? იმხელაა, რომ 1 კილოა 70000 მაჰი. 70000 მაჰი ნიშნავს ერთდროულად რამოდენიმე მოწყობილობის დატენვას და ეხა ჩამომივა მალე და გაჩვენებთ, იმიტომ რომ კამერა რომელიც მაქვს უწყვეტი ენერგიის წყარო სჭირდება და აი ეს და სხვათა შორის 29 დოლარი გადავიხადე eBay-ზე და აქ შევხვდებით 200 ლარა და ზოგი 250 ლარად აწყიდის მაგ კამერას და მერე მოგცემთ ლინკს, რომ არ დაგოიმდეთ და გამოიწეროთ გაცილებით იაფად, ვიდრე ეს არის 250 ან თუნდაც 200 ლარი. ესეც ჩვენი წმინდა ნიკოლოზის ტაძარი. დიახ. არე პარაკლისიც დაიწყება და შევუერთდებით ჩვენც. ნახვამდის. ესეც ასე პარაკლისზე ვიყავით, ზეთი ვიცხეთ. ეხა ავიღებთ შლანგს და პატივცემული გაბრიელი მორწყავს ნერგებს. ნერგებს. მთავარია შლანგი იყოს. ხო, იცი საიდანაც უნდა მოუშვა წყალცო. მიდი დავაი. კურთხევა გვაქვს, როცა გინდა მოხვალ და მორწყავ, ასე რომ ნებართვა აღებულია ძმობილო. აბა რა, ბიჭო, აბა რა. ღმერთთან ერთად ყველაფერი გაცილებით მარტივია და საყვარელია და თბილია და ტკბილია. ასე რომ მივეჩვიოთ ღმერთთან ურთიერთობას ის, ვინც მიჩვეული არ ვართ, ის ხალხი. რა ხა? აი ეს არის შენი ნერგი, ხო? დიახ. ეს. ცოტა მოიწინა, მაგრამ გაზაფხულზე ესე ახასიათებთ ხოლმე. გაბო, ბატარი მოდარში მას აჭამე? არა, რა ვჭამეთ კაცო. ხუმრობდი. ჰა? გავცი? რამოდენმე გამაშვერა, თორე უნდა შემეჭამა. მაღაყები არ იჭმება, ჩვენ ქართველები არ ვჭამთ. ის ხუმრობით იყო, ვითომ ჭამდით კაცო. არა, მე უნდა შემეჭამა, მაგრამ შენ მითხრა. ო, ნუ მე არ გაჭამე, კაი, ვითომ. მიდი აქეთ გადმოდი ეყოფა. მოკლედ კონკრეტულად ეს ჩარგო მისტერ გაბრიელმა და გამხმარე არ არის, უბრალოდ დაიძინა. გაზაფხულზე გაიღვიძებენ ეგ არაფერი. ხა ის მაგნიტები რო დაკარგეთ იპოვე? არა. დაგვეკარგა და. თევზაობის? აიწიე ზემოთაც გაბრიელ, აიწიე. სულ ერთ და იგივეს რო უსხავ. ამდენი რა წინაზე არ გამწყდარა ეგეთია, ეგრე წინაზეც ეგრე იყო. უბრალოდ გამწყდარია, მაგრამ წინაზეც ეგრე იყო. გაგრძელე. ეგრე არ უნდა, ხო გასწავლე. ძირში, ძირში. აქელა ჭავლით გამოაცილი მიწას. აი, ახლა მე ცოტა ახლოს მიიტანე ბიჭო. აი ეგრე. მოკლედ ეხ ხო, კაი, საათი რო არ გავამარიაჟოთ, 8-ზე 8.5-ზე დავიძრობით დევასკენ. პატივცემულმა გაკვეთილები მოიშორა და თამამად ვივარჯიშებთ. ხო რა, მაგრამ ხო აღარ დაგვრჩა ე? ერთი ისტორია დამრჩა და ისტორიას მალე ვიზავთ. კაი, მორჩი და წავიდეთ. ჩვენი მადლიანი წმინდა ნიკოლოზის ტაძარი მოსკოვის გამზირზე. იქეთ არის გაბრიელის სკოლა, რომელიც მალე დამთავრდება. აი ჩვენი ახალი მეგობრები, მაშინ გავიცნობთ ერთმანეთი. რა ქვია? მათე. მათე, შენ? ლაზარე. ლაზარე? გვეგენაცვალე. აგე, როგორ კეთილ საქმეს აკეთებენ? ჩვენი წმინდა ნიკოლოზის მრევლია და აი ესე ლამაზად რწყავენ ჩვენთან ერთად, მათე და ლაზარე. დადიხართ ხომ ხო ამ ტაძარში? ძალიან კაი. მე დავცუყვი? ეკლესიაში საუკეთესო მეგობრებს შეიძენ, მინდა გითხრა. კი, რა თქმა უნდა. კი ბატონო. აქეთაც არის რამოდენიმე და ესე ავუყვეთ. და მისტერ გაბრიელი იგი საკვირველი მიემართება. დევასქულში! დიახ, რამე 9 საათია მეგობრებო. არა. 9 საათზე უნდა იყოს, 7:45 გავდივართ დევასქულცოში. სავარჯიშოდ პატივცემულად გაკვეთილნი მისნი ყველაფერი მოიმთავრა იმისთვის, რომ მშვიდად ივარჯიშოს და თავისი ბურთიც მიაქვს, რამე თუ ზოგჯერ ადრე მივდივართ ხოლმე და მოკლედ წარმატებას გისურვებ დღევანდელ ვარჯიშში. დანარჩენ ვიდეოში ნახავენ რისი გამკეთებელი ხარ საერთულედით რა. მინდა გითხრათ მეგობრებო, რომ ჩემთვის ერთგვარი მაგიაა საერთოდ ღამე ვარჯიში, მე ვფიქრობ, სულ სხვა დონეა, სულ სხვა ლეველია. ღამით რო აი ეს პროჟექტორები ინთება და რაღაც საოცარი მყუდრო გარემო რო იქმნება, ნუ აი ეგ არის რაღაც ჯადოქრობა რა. რა? ანუ ღამით მაგრა ხტუნაობ მე ხოლმე რა. ანუ ღამით უფრო მაგრად ხტუნაობ თვითონ, ისეთ? არ ვიცი. კი, მართლა. კაი, მიდი ჩახტა, ჩახტა. მოვედით მეგობრებო, ძალიან მალე, 40 წუთში. კვირა არის, იმდენი მოძრაობა არ არის და კაი, რას გარბიხარ ბიჭო, დამძვრა ქანც. მე რა ვიცი. აქტიურად 40 წუთში მოვედით და მე ეს ჩემთვის ნელი სიარულია. 35 წუთი გვაქვს დრო თავისუფალი, ანუ სავარაუდოდ სტადიონზე თამაშია ცუყვი და მოგვიწევს კაი ხანი გარეთ ყურყუტენცო. ტენცო, ტენცო. იეს, იეს, იენცო. მოვედი სტადიონს მასზე და არაფერი შენ არ გეუბნები. და თავისის აჯაძებენ და ხურდებიან ბატონი. სად წავიდნენ? ნუ ბალუ და გაბრიელი უნდა მეთქვა და რაღაც ბალუ ჩანს, რაღაც გაბრიელი. აგ ესა ჩასულა. როდისღა ჩაირბინა ბიჭო, ესე იგი. აგერ არიან, აგერ არიან. შემიყოლე! ღამის მაგია, როგორ მომწონს ღამე ვარჯიშები, როგორ მომწონს. ბოხუას 5 ნომერში. დევასქული. ბოხუას 5 ნომერში ხურდება ვარჯიში, იგი საკვირველი დაუნერებს მიშლის უკვე ამნაირი ისინი რა. ფუ, უკვე აღარ მეცინება კი არა, აღარა. უნდა შევცვალო რა ჩემი ტრანსლირების მანერა. მოკლედ. ბოხუას 5 ნომერში ვართ, თურმან ადგილზეა, დევა ადგილზეა, კაპანა ადგილზეა. გაბრიელი ადგილზეა და ეს ბავშვი, შენ რა გვარი ხარ? აბრამიძე? აბრამიძეც ადგილზეა. ნუ დევაც ადგილზეა და გასხებენ ვარჯიშს სამას საკვირველსა. ზოგჯერ ჩემ თავპირსას დაგანახებთ ხოლმე, თორე ვიცი რომ გენატრებეთ და მერე რაღაცეებს მწერთ ხოლმე, რატო შენ არ ჩანხარ ბიჭო და დღე პიპინის ხასიათზე ვარ, ასე რომ ამ ვიდეოში ბლომად პიპინები იქნება და ღადაობები. კარგით. ხურდება ვარჯიში. მეტად სასარგებლო ვარჯიშებია, მეგობრებო, მოხვდები ამას. რო არ დაგვადნო და კარგად თარდებოდა. აი ხელი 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 არა ხელი დაასწორო ხელი დავიწყდებათ ყველაფერი. აი აი ხელი გაასწორებთ, აი ამ წამს უთხარი მინუს, აი ამ წამს. აპა. ერთი წამის წინ უთხარი. კარგია. აუ, ჩემ მოდი, მოდი მოდი. აი, აბა უგორე, ფეხს პატარა. ფეხს დააბრუნდი. კიდე, რატო რა? ო, რატო? რატო მარტო რა? ნუ, სადაც ხარ, იქიდან ჩაკეტე. აიგე? მოდი. ავიდა. ერთი. მეორე. აი, უყურე, მანდ უყურე. აი, ეს წადი. აი ეს, აი. ბრავო. კარგია, ძალიან კარგია. იო. აბა ისევ ესე გიჭირავს ხელიდან. ესე გითხარი რომ ვერ ისწავლებ. ეცადე. ეცადე რომ ესე დაიწყო. გავარდეს, არ არის პრობლემა. დაგივარდეს, დაგიჯდეს, როგორც ხელი სწორად დაახვედრე. მე ხელის დახვედრება სწორად ისწავლე. გაიგე? ჩემია. აბა თუ გაიგებ რა. აი, აი, ფეხი რა. ცოტა უკან მომიგიხარ და დანარჩენი გადასარევია ფეხი. მიხომე. მეც ამასთან ერთად ვარჯიშობ. მოვისწრაფო. წავიდა სწრაფად რა. აუ, მომდე შენ ნახვალ. ბოქსზე უნდა წაგიყვანო აქედან პირდაპირ. შენ არა, შენზე გავკიდებ რა. აი, ვა, რა კარგია, გაბრიელ, მოდი. რა ხდება, მოცი ვარჯიშს? მე მგონი თითი მოვიტეხე საერთოდ. მოტეხილ თითზე ესე წყნარად ვერ იქნები, ნუ ნერვიულობ. მოგეშინია, მოტეხილი რო იყოს. ქვევით ვერ წერ. არა უშავს, მოტეხილი რო იყოს, იცი რა დღეში იქნები? მოგეშინია, გაგივლის ყველამდე. აღარ ივარჯიშო დღეს და всё, ეგ არის. მიდი მარტივი რაღაცეები გააკეთე, რასაც თითები არ უნდა, მოდი. მე გარდაცვალ და ყველაფერს თითები სჭირდება. არა, რაღაცეებს აჯიმანიები, რაღაცეებს. აა, ეგ ხო გავაკეთე. მადლობა მამ წყალი რომ მოიტანე. ჯიგარი. მოდი, ნუ გეშინია მოტეხილ თითზე აქამდე იცი რა დღეში იქნებოდი, გასკდებოდი ბღაულით. არ მინდა მე, ღამის 10:00 საათია მეგობრებო და დავამთავრეთ დევას ვარჯიშები და კმაყოფილი ხარ ძმა? დიახ, კმაყოფილი ვარ, მაგრამ ღამის ვარჯიში თუ დღის? ღამის. ღამეს თავის რომანტიკა აქვს, არა? თავის რაღაც მაგიაა ეს ანთებული შუქები, სიბნელე, სიმყუდროვე. მაგარია ძალიან კი. ხო? კი. კი, მეც ვფიქრობ, რომ ღამის ვარჯიშები უფრო მაგარია. უბრალოდ ჩვენი ჯიგარი ცოტა წაგვეტრამვა. დიახ. თითუნები, თითუნცულები ნეკა თითი ვიტკინე ცუდად. მშვიდობა გაქვს თითუნცულაზე? არა. არა? არა. უაი! მანახე. ძალიან ცუდად ვიღრძენი. ოუ, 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 ოუ. არ არის მოტეხილი ეწყნები და ხვალე აღარ გემახსოვრებოდი. აუ, იცი რა მომივიდა? რა. თან აი ესე გადაბრუნდა, თან უკან გადაბრუნდა. ხო და რატო უკვე დამხტარი იყავი და? დავეცი რა, რო დავეცი იგივე გადამიბრუნდა უკან. კაი. ამასობაში გამოიწერეთ ჩვენი YouTube არხი, თქვენთვის მხოლოდ ერთი წკაპია, ჩვენთვის ძალიან დიდი საქმეა. ბექა დეშუბა 83. მადლობა.